ძალიან წარმატებული კონფერენცია იყო რამდენიმე მიზეზის გამო. Პირველი, იმიტომ რომ ის რაზეც რამდენიმე წელია უკვე საუბარი მიმდინარეობს, ძირითადად აკადემიურ წრეებში ერთის მხრივ და მეორის მხრივ აღმოსავლეთ ევროპელი პოლიტიკოსების გამოსვლებში ამ კონფერენციის თავარი თემატიკა იყო და კონფერენციაზე სრულიად ადეკვატური სწორი ანალიზი კეთდებოდა მოვლენების, რომელიც ვითარდება როგორც ევრაზიის კონტინენტის ჩრდილოეთ ნაწილში, ასევე სამხრეთში. ეს თავისთავად უკვე ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ კი სახელს არ ქმევ ამბავს, შემდეგ უკვე ავადმყოფობას სახელს არ ქმევ, მე უკვე მკურნალობასაც ადვილად ნიშნავ. ძალიან დიდი მონაწილეობა, აქტიური და ქმედითი მონაწილეობა იყო პრაქტიკულად ყველა სახელმწიფოსი, რაც ხშირად არ ხდება ხოლმე, ესეც თავისთავად იმის დასტურია, რომ ის ცალსახანო დამოკიდებულება, ერთიანობა, რომელიც დღეს ასე ჭირდება ევროკავშირს და ნატოს, სახეზე არის და პრაქტიკულად ყველა ერთ ენაზე, ერთი გზავნილებით, ერთი და იგივე წოხილებით საუბრობს. და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ ამოფეს დღევანდელ სამყაროში, როდესაც ამდენი საუბარია იმაზე, რომ შეიძლება შენგენის ზონას რამე საფრთხე დაემუქროს, შეიძლება ევროპის ერთიანობას საფრთხე დაემუქროს. ეს მხოლოდ საუბრებია ამ კონფერენციამ, ისევე როგორც ბევრმა ღონისძიებამ, რომელიც ამ ბოლო თვეებში ტარდება, ცალსახა დაჩვენა, რომ არავითარი საფრთხეები საფრთხეების ამ ტიპის საფრთხეების წინაშე ევროპა არ დგას. ის ერთიანია, კონსოლიდირებულია და ერთად ამერიკის შეერთებულ შტატებთან, კანადასთან და სხვა პარტნიორებთან ერთად აპირებს და გეგმავს, რომ გაუმკლავდეს იმ გამოწვევებს, რომლის წინაშეც აღმოჩნდა. ორი მხრივი შეხვედრები, მე პირადად ძალიან კმაყოფილი ვარ, დარწმუნებული ვარ, პრემიერიც, საგარეო საქმეთა მინისტრიც ამავე განწყობაზე არიან, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი უამრავი შეხვედრა გქონდა, შესაძლებლობა მოგვეცა იმის გამო, რომ ბევრი ვიყავით ჩამოსული, პრაქტიკულად სრულად მოგვეცვა ის სეგმენტი, რომელიც რაიმე ფორმით, რაიმე შემხებლობაში არის საქართველოსთან, საქართველოს საჭიროებებთან, აუცილებლობებთან, იყო შესაძლებლობა გვესაუბრა ყველა ფრონტზე, ევროკავშირში, ნატოში, ინტეგრაციის, ანუ მთლიანად ევროატლანტიკური სეგმენტის გამყარება, გაძლიერების და ინტენსიფიკაციის საკითხებზე. დღეს მე პირადად მაგალითად შეხვედრები მქონდა ძირითადად სამხედროებთან, როგორც ევროპის, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების, როგორც ევროკავშირის, ასევე ნატოს მთავარ სამხედრო კომიტეტების გენერლებთან და უამრავი პროექტი, რომელიც დაწყებულია ორხელ ურთიერთობებში, პროექტის შესახებ, რომელიც დაწყებულია ორხელ ურთიერთობებში, ჩვენ მივიღეთ სრული გარანტიები, რომ ისინი მოქმედებას დაიწყებენ. 2017 წლისთვის ბიუჯეტი, რომელიც შეთავაზა თავდაცვის უწყებამ ამერიკის კონგრესს, არის ასევე მნიშვნელოვანი ნაბიჯი საქართველოსთვის, იმიტომ რომ 3-ჯერ და 4-ჯერ არის გაზრდილი დახმარება, რომელსაც ქართული სახელმწიფო მიიღებს. ამაზე ჩვენ მომავალკვირას უფრო კონკრეტულად ვისაუბრებთ, იმიტომ რომ უკვე დოკუმენტებს და რიცხვები გვექნება, თუმცა ეხლავე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთ-ერთი მთავარი ამბავი, რომლითაც მოვდივართ საქართველოში, აი ორი მხრივ ურთიერთობებში, ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებში, არის სწორედ ის, რომ მოთხოვნა თავდაცვის უწყებიდან არის მნიშვნელოვნად, პრინციპულად გაზრდილი საქართველოს უსაფრთხოების და საქართველოს თავდაცვიანობის დისთვის, ვიდრე ეს ყოფილა მთელი ამ წლების განმავლობაში. ეს, რა თქმა უნდა, ჩვენი ძალიან ცალსახა, მკვეთრი პოლიტიკის და მოქმედებების შედეგია, რომელსაც ქართული სახელმწიფო ახორციელებს.